Brzola Kremlis metodebit, Rustavelis gamzirze dakavebuli upleba damtsvelebi da samokhalako aktivistebi sasamartlos Molodinshi arian. Komelauris utqebam represiebi gvian ghamit daiqo. Am droistvis vrtseldeba informatsia atamde dakavebuli shesakheb, romlebit tsarieli purtslit dgomistvisa da utqinari shinaarsis banerebistvis daakaves. Ratom gausorda politsia upleba damtsvelebs da rasedaveba mat ofitsialura chinagan sakmeta saministro jerjerobit utsno. Angarii sorebidan tormeti saati gavida gomelauris utqebaki isev dums. Khmauriani dakavebebis detalebs arkovs chveni jurnalisti Irakli Bakhtadze da akhla is shemoguertseba pirdapir etershi Irakli tu aris tsnobili sadarian gadaqvanili uplebadamtsvelebi. Dacăvebi Kremlis stilsi da brzola sabchota metodebit. Samartal damtsvelebma gushin sakaumdebo organos mimdebare teritoriaze samokhalako aktivistebis da svadasva politikuri partiebis shemdgom represiebi upleba damtsvelebis misamartit ganaxtes. Mshvidobian saprotesto aktsiebze, aktsiaze zalovani strukturis tanamshobelma 10 piri daakaves, romlebit doroebiti motavsebis izolatorshi arian gadaqvanilebi da unda aghenishnos isit rom arts erti dakavebuli tbilisshi mdebare troebiti motavsebis izolatorshi ar moatavses. Ყველა მათგანი რეგიონებში არიან განაწილებული და აქვა დაკავებული უფლება დამცველები და სამოქალაქო აქტივისტები სასამართლო პროცესის ჩანიშვნას ელოდებიან. Ამ დრომდე უცნობია თუ რას ედავება შინაგან საქმეთა სამინისტრო დაკავებულ პირებს. Არსებული ინფორმაციით ის ადამიანები, რომლებიც გუშინ გვიან ღამით პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე იმყოფებოდნენ, სწორედ თეთრი ფურცელის ჭერის გამო დააკავეს. დიდ ნაწილს არაფერი არ ეწერა ბანერზე, როგორც თავატყვებიან სამოქალაქო აქტივისტები. Უბრალოდ ეს თეთრი ფურცელი ეკავათ, რომლის ძალოვანი სტრუქტურის წარმომადგენლებმა ისინი დააკავეს. დაკავების პროცესი ხორციელდებოდა ძალის გამოყენებით. Ამაზე საუბრობენ ის ადამიანები, რომლებიც თავად იმყოფებოდნენ საპროტესტო აქციაზე. აქცია იყო მხოლოდ ერთადერთი მიზეზით. Ისინი არ ეთანხმებოდნენ ირაკლი ღარიბაშვილის ანტიდასავლურ განცხადებებს, რომლის გამოც შემდგომ უკვე დაიწყო დაკავებები. Როგორც აქციაზე მყოფი ადამიანები მთავარარს უყვებიან, დაკავებები ხორციელდებოდა ძალის გამოყენებით და დიდი ნაწილი არის დაშავებული, მათ შორის არის ნიკა Parulava, რომელსაც აქვს ფეხის არეში დაზიანებები მიყენებული და სწორედ დაკავებების დროს უკვე აქ გამოიძახეს სასტრაფო სამედიცინო დახმარების ბრიგადა და სწორედ სასტრაფო სამედიცინო დახმარებამ სამი პირი კლინიკაში გადაიყვანა. Mitrăs să dacă vreți să vă am ieșit de gaură, dar și vreți să mă dau recadă utrat, utrest romad, o cate cauto dacă vreți să alții la dragața utrest, da, matșe și da, trogor și asta. Mitrăs să tu ai nebătut noșo, ta gândi de bolii brzan de bito, tu nu ți-a utrat, la gândi de bolii ranere, de borcle, ma de schelze metki, am să-i hau eu, da, mă ufs ne sporcle, bi, am ieșit de vise, în calac și dau bolii de tau, sub previs, mă idan za, hoti atit, hoti tau, pauti, cu rață, se la pare că bun, mă uitat pirista, polus, hel nu redam, de sporcle, da, mitrăs să arau dacă vreți să vă dați seama, și așa, gândi de bolii, are hartul, ceat, are soc și absolut. Sisulele birom, medicina au trebuit să spună fizicul și orice pasul va fi nevoit, da, situația și orice pasul va fi nevoit, rața de tradiție, situație, armunțe, dar de cursa școlii va arta, dar vocat în macioris. Joga de bolul dros, mi-i din are moline birom, baneris, hilși, da, ceris, gamu și izleva și în samar soldam ce va da, ca un real rodaris, ide vertical moline, ba imisarom, ei scheli supleva midis, chihiat, care am listuri regimisken. Pe hida uiziane, ertirti, da, ca o iubisim, stehul bistros, ara proporțiului ძალის გამოყენებით და ara proporțiului რაოდენობით სამართლდამცველები ცდილობდნენ წაერთოთ ბანერები ცარიელი ფურცლები და დაეკავებინათ მშვიდობიანი დემონსტრანტები. Ყველა გავლენიანი არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელი თანხმდება, რომ ქართული ოცნება ქვეყანაში რუსულ პოლიტიკას ატარებს. Ნათელი მაგალითი იყო გუში, როდესაც ადამიანები გამოვიდნენ გასაპროტესტებლად ირაკლი ღარიბაშვილის ანტიდასავლური განცხადებების გამო და როგორც ჩანს, ქართულ ოცნებას არ სურს ქვეყანაში განსხვავებული აზრის უფებდეს. Სწორედ ამიტომ სამოქალაქო აქტივისტებს და მშვიდობიან აქციის მონაწილეებს, რომლებიც მშვიდობიან საპროტესტო აქციას მართავენ, შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებს უპირისპირებს არასამთავრობო ორგანიზაციის
ფედერაციის წარმომადგენლები ამბობენ, რომ ეს არის ნათელი მაგალითი, რომ საქართველოს ხელისუფლებას არ სურს ჩვენი ქვეყანა გახდეს ევროკავშირის წევრი ქვეყანა და ისინი რუსეთისკენ მიაქანებენ. Ce mtoal se adamieni da acaves, rumlesat irda pe mnișnul, bit sarili ca halde ca odori cu rato mihe, am zis gagizi. Ეს არის შემთხვევა, რომ მხოლოდ უფლებადამცველების პრობლემაა ადამიანის აქციაზე. Ეს ზოგადად უნდა დაივინახოთ ყველამ, რომ ეს არის პროცესი, რომელიც არის მაგალითად რუსეთში. რუსეთში ხდება პირდაპირ ასეთ მნიშვნელობით ავტორიტარულ სახელმწიფოებში, რომ არანაირი განსხვავებულობა, არანაირი მიუღებლობა არ ხდება. მაშინაც არის ფურცელი სხვა არაფერი არ არის. ჩვენ ამას ვაფასებთ როგორც უხეშჩარევას პოლიციელების მხრიდან საპროტესტო აქციის დროს, მშვიდობიან მოქალაქეების პროტესტის გამოხატვის დროს და შორის მოვითხოვთ როგორც მათ დაუყოვნებლივ გათავისუფლებას, ასევე პოლიციელების მხრიდან უფლებამოსილების გადამეტების შესწავლას. ასეთი რამ დემოკრატიულ სახელმწიფოებში ნამდვილად არ ხდება, ჩვენ ეს მინახავს რუსეთში და ეს არის ავტორიტარული ნიშანი, როდესაც ადამიანებს გამოხატვის თავისუფლება არ აქვს და აი ესეთი რაღაცა ცარიელი ფურცლის გამო იჭერენ. რა თქმა უნდა, ეს არის მიუღებელი საქართველოში და ჩვენ მოქალაქეები და სამოქალაქო ორგანიზაციები ცხადია დავიცავთ ბოლომდე ქვეყანაში სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლებას. Titkvis 12 საათის შემდგომ გაავრცელა სახალხო დამცველმა ლევან იოსელიანმა განცხადება, სადაც კითხულობთ, რომ ის შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლებს მოუწოდებს, რომ დაიცვან კონსტიტუციით მინიჭებული უფლება გამოხატვის თავისუფლება, თუმცა ლევან იოსელიანი გუშინ პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე სხვა არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლების მსგავსად არ მოსულა, მანქოთ 12 საათის შემდგომ გაავრცელა განცხადება. Რამდენიმე საათში, ზუსტად 9 საათზე, ქვეყნის მთავარი გამზირი ისევ მოვლენების ეპიცენტრი იქნება. აქ შეიკრიბებიან ადამიანები, რომლებიც გამოხატავენ თავისუფლებას, რომლებიც აქვს მათ მინიჭებული საქართველოს კონსტიტუციით. აქ მყოფი ადამიანები კიდევ ერთხელ მოუწოდებენ საქართველოს ხელისუფლებას, რომ ქართველი ხალხის არჩევანი არის ევროპაში.